მომხმარებელმა უნდა იცოდეს, რა სკიდულობს. Ასეთი პოზიცია აქვს პურის მცხოვრებელთა ასოციაციის თავმჯდომარეს მალხაზ დოლიძეს. მისი თქმით, დამთავრდა საუბარი რაოდენობაზე, დეფიციტზე და მოვიდა იმის დრო, რომ ყველაფერი ცოტა უფრო ცივილურად იყოს, რაც შეცვლის ასპის სტანდარტის დანერგვა პურის ინდუსტრიაში. Ბოლო სტუმარი მიერთდება სტუდიაში მალხაზ დოლიძე, პურის მცხოვრებელთა ასოციაციის თავმჯდომარე, უპასუხებს შემშეკითხვებს. Მოგესალმებით, ბატონო მალხაზ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Დღეს არის ის მომხმარებელმა, რა სკიდულობს. Ici, dra, mes განცხადება გავაკეთე იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრ რეკლამა გააკეთა არაპროფესიონალურად. Მე პირდაპირ გეტყვით, რა ამ დარგში თავარი და ძირითადი რაც მოიკოჭლებს სამწუხაროდ ახლა დღეს პურის წარმოებას მიყო ხელი დაახლოებით 2500-მა იურიდიულმა და კერძო პირმა. Ეს საკმაოდ მაღალი ციფრია და საიდან გაქვთ ბატონო მახაზ ეს მონაცემები? Შემოსავლების გადაცემის დასაწყისში თქვი, რომ აი პურის ინდუსტრიის თქვა სრული სურათი თქვა კულერის სახით არსებობს. Მე გეტყვით, მე როდესაც პურზე სუბსიდირება მიმდინარეობდა, მაშინ დაახლოებით შევიტყვე რამდენი პურის მწარმოებელია საქართველოში. Ოფიციალური მონაცემები რომ მოვიდა, რადგანაც ბევრმა გამოხატა სურვილი, რომ ყოფილიყო ამ პროგრამაში ჩართული. Აქედან გამომდინარე, მე ნახე, რომ ციფრი საკმაოდ მაღალია. Სურსათის ეროვნულ სააგენტომ რამდენიმე ასეული შეიძლება იყოს. 2500. Ხო, მთელ საქართველოზე ვამბობ. Ხო, 2500. Მთელ საქართველოზე, მათ შორის არის საოჯახო საწარმოები, მცირე საწარმოები, პატარა თონეები, აი ასეთი, ძალიან ესე იგი 2500-მდე. Და ყველაზე უნდა გავრცელდეს ჰასპი. რა თქმა უნდა, ჰასპი ხო, ჰასპი ეს არის არა მარტო პურისთვის. ჰასპი საერთოდ ამბობენ, ჰასპი არის კვების პროდუქტების შემქმნელებისთვის. ნებისმიერი წარმოებისთვის, წარმოება, კაფეა, სასადილოა. Იქაც მოეთხოვებათ ის სანიტარულ-ჰიგიენური ზომები, ის ტექნოლოგიური პარამეტრების გასწორება და ყველაფერი და მე როდესაც დავინახე რომ აი მაგალითად არის ასეთი რეკლამა, ჩვენ არ ვღებავთ. Ესე იგი ეს რას ნიშნავს, რომ თქვენ ღებავთ? Აი ეს არის მარკეტოლოგების მიერ, ეს არის კონკურენტი რო ჩამოიშორო და ჩვენ არ ვღებავთ, ან შაქარი 0 ვთქვათ უწერიათ, ან არის ასეთი რეკლამა ვთქვათ პური საფო არის გარეშე. უსაფუარო პური, მე 50 წელი ამ სისტემაში ვმუშაობდა, თან მე ვასწავლი ამ დარგს ტექნიკურ უნივერსიტეტში სტუდენტებს. უსაფუარო პური არ არსებობს. უსაფუარო პური არის ხმიადი, ახლა ქართველები ვიცოდით რაც არის უსაფუარო, ან მაცა, ხო? Და დანარჩენი ახლა პური შეიძლება იყოს ნატურალური საფუარი ან დამჟავებულ ცომზე, ან შეიძლება ხაზზე დამზადებული იყოს. ეს იყო ქართული ძველი მეთოდები, რითაც აცხობდნენ მამაპაპეულის პერიოდში, დიახ. ბატონო მახაზ, დღეს ვთქვათ აი ამ 2500-ი, ასე ვთქვათ, მთლიანად ინდუსტრია რომ ავიღოთ. ბევრი არის ისეთი კომპანია, ვისაც ვთქვათ არ დაສჭირდება დამატებითი ხარჯის გაწევა იმისთვის, რომ რეალურად მართოს აი ეს 7 საფეხური ჰასპი. მე ეჭვი მეპარებ ახლა. ახლა მე მინდა გითხრათ საერთოდ პურ პროდუქტებთან დაკავშირებით, რა ხან პურზე საუბრობ და ჰასპი. პურ პროდუქტები რისკ ჯგუფს სურსათის უნებლობის თვალსაზრისით არ მიეკუთვნება. Და რატო? დაბალი რისკი არის. Და რატო? იმიტომ რომ პური ცხება 230-240 გრადუსზე და ახლა ჩვენ როგორც ვიცით პასტერის სწავლებიდან ყველა მიკრობი მკვდარია. Და პურით მოწამლული კაცი არავის არ უნდა ხეა საერთოდ. ახლა მე მინდა ეს დავაფიქსირო და მოსახლეობა მიცოდეს, იმიტომ რომ პური ერთ-ერთი, ну, მაგრამ მისი დამზადება, მისი ჰიგიენური პირობები, მისი ესე იგი ყველა ის ცივილურად იყოს შეფუთული და მიწოდებული მომხმარებლამდე, ეს გარკვეულ, რა თქმა უნდა, ხო თქვენ ეკითხებოდით, მე გისმენდით და არის თუ არა, რა თქმა უნდა, გარკვეულ ხარჯებთან ეს არის. Იმიტომ რომ ზოგს ვენტილაცია დაჭერდება, ზოგს იქ მანქანა დანადგარის შეცვლა დაჭერდება, ზოგს დამატებითი ხელსაბანი. Მე ვიცი ბევრი პატარა თონეები ახლა სადაც უნდა ალბათ ეს კალონკას რომ ეძახეთ, ან ცხელი და ცივი წყალი უნდა კონდეს, საცერი უნდა კონდეს აუცილებლად, მაგნიტური საცერი, რომელიც ესე იგი ჩვენ ადრე ქარხნებში მაგალითად ეს იყო, მე ახლა ჩვენთან 2-3 ქარხანაა გამართული და გულს რომ გაუხარდება რომ შევძანდეთ, ახლა რეკლამისთვის არ ვასახელებ ამ ქარხნებს, მაგრამ არაჩვეულებრივი ქარხნებია გამართული და
ეხლა არ შეიძლება ნიშნულად ისინი ავიღო ცხობს ასეთი არ ექნებათ ეხლა მე ვიცი და ეს გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული თვით ეს ქარხნებიც კი შესაფუთ მანქანას ვერ ყიდულობენ იმიტომ რომ მაგალითად მე გეტყვით შესაფუთი მანქანა რომელიც ფუტავს და რიცხვს აწერს და არის ასეთი ავტომატები 250000 დოლარზე ეს აუცილებელი იქნება არა ეს აუცილებელი არა შეიძლება ხელეთაც შეიფუთოს და ეხლაც ხელით ფუტავენ და არის ესე იგი ასეთი შეფუთვა საერთოდ პურის სტანდარტი არ ითვალისწინებს ესეც მინდა ისაუბროთ კი ბატონო. კი ბატონო, პურის ფასზე იმოქმედებს თუ არა აი ეს ხარჯი, რაც მე დათქვი გამოუკვეთეთ. ამ ეტაპზე მე ვაცხადებ, რომ არ უნდა იმოქმედოს ამ ეტაპზე და რატო? ეხლა მოსამზადებელი ეტაპია და მე ვადარებ ყველაფერი გამომდინარეა რა თქმა უნდა ფასებზე. ეხლა თუ შარშანდელ ფასებს ავიღებთ ფქვილის, პირველი ხარისხის ფქვილი, რომელიც შარშან საშუალო ფასი ფიქსირდებოდა 1 ტომარა 70 ლარი და 50 თეთრი. წელს ეს ციფრი 60 ლარია და 58-იც არის, 59-იც არის. ეხლა ეს 10 ლარიანი ლიუფტი, ასე ვთქვათ, აი ეს იმის საშუალებას აძლევს თუ რომ არ გააზვიროს. რა თქმა უნდა, რომ არ გააზვიროს და რაღაცა ან 5 თვის განმავლობაში რაღაცა, ნუ რაღაცა თანხები, ვთქვათ, რაღაც რეზერვები შექმნას იმისათვის, რომ საღებავი შეიძინოს, სავენტილაციო თუნუქი შეიძინოს. რაღაცა სამუშაოები ჩაატაროს. რა თქმა უნდა, ახლა ეს 5 თვე შესაძლებელია, ახლა ვიღაცა მისმენს და მეტყვის, მე ეს 5 თვე არ მეყოფა და ნუ თუ 5 თვე არ ეყოფა, ახლა აქ მე ჩვენ მისმენს რომ წლის ბოლოს შეკრიბეს სურსათ უნებლობის სამსახურში და გამოგვიცხადეს, რომ ესე იგი 1 ივლისიდან ეს პროცესი დაიზრდება. ისიც გვითხრეს, გაგვაფრთხილეს, რომ ახლა ეს არ არის თვითმიზანი, რომ ვიღაცას იქ დაუწერონ რაღაცა ჯარიმები და ამიტომ იქნება გაფრთხილებები, რომ ესე იგი წავიდეს ეს ყველა პროცესი მოწესრიგებისკენ, წარმოების. იმიტომ რომ ამის დროც დადგა მართლაც, ახლა ეცეთ რა არის. მისაღებია თქვენთვის, რომ თქვა მაღალი რისკის და დაბალი რისკის ესე ვთქვათ პროდუქციის შემთხვევაში ვთქვათ ჯარიმა მაინც თანაბარი იყოს ყველასთვის. არ არის მისაღები, მე მაგალითად ახლა პურ პროდუქტებს ისე ვამბობ. პურ პროდუქტი არ არის მაღალი რისკის ასე ვთქვათ პროდუქტია, ნუ მე ვეძახი პურს, ნუ პროდუქტი ნომერი 1, რატო ახლა? ნუ ის არის ხელმისაწვდომი ფართე მასებისთვის, მისი ფასი, გარდა ამისა მასიური მოხმარების პროდუქტია და ახლა ადამიანი თბილისში მაგალითად დღეღამეში 400 ტონამდე პურს ჭამს. დღეღამეში თბილისში. ეხლა მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ პირველადი მოხმარების პროდუქტია, ჩვენთან საშუალო ნორმა ესე იგი საშუალო ნორმა არის 300 გრამი, აქ ითვლება ბავშვი, დიდი, პატარა, სხვა ყველა, ესე იგი ეს არის საშუალო ნორმა, რომლითაც იკვებება ადამიანები, ხო? და ჩვენ ახლა პურის მჭამელი ხალხი ქვია, ხო, საქართველოს და საქართველოს, სხვა შორის საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, აი ეს სირია, პალესტინა, ეს ქვეყნები ამას ხლება ედებს, ეძახე პურის მჭამელებს ეძახე, იმიტომ რომ სადაც პური რაციონში მოიხმარება. ბატონო ხეს, აი კონტექსტსაც რომ შევხედოთ, თქვათ რა კონტექსტში უნდა ამოქმედდეს ეს რეგულაციები, ხო? ინფლაცია, რომელიც ჯერ კიდევ მაღალია, სების პროგნოზები თუ შევხედავთ 2023 წლის მეორე ნახევრისთვის, როდესაც უკვე უნდა ამოქმედდეს ეს რეგულაციები, მაინც იქნება საკმაოდ მაღლა ტარგეტისგან, ანუ 3%-ისგან, ხორბლის ბაზარზე, სადაც ჯერ კიდევ ძალიან მაღალი გაურკვევლობა, არ ვიცი თუ როგორ განვითარდება და ასე შემდეგ. აი ეს მიზეზები შეიძლება გახდეს რეალური ობიექტური მიზეზები გადავადების, როგორ ფიქრობთ? იცით რა არის? მე მაგალითად აი ეხლა მე უსმენდი, ჩემს წინ სტუმარი ხავდათ აქ სურსათ სუნებლობის სამსახურიდან. იცით რა? აი ეხლა ვამბობთ ჰასპი და ზოგი შევაშინეთ ამ ჰასპით და ვამბობთ ეს ჰასპი რა არის, ეს ჰასპი და ნუ ჰასპი არის, მე დავინტერესდი, ეს არის 1950 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს ნასას მიერ ესე იგი დანერგილი სისტემა, რომელიც წარმოების დროს, ტექნოლოგიური პროცესის დროს კრიტიკული ადგილების აღმოფხვრას კი გავაცანით მთელი ტექნოლოგია 7-ვე საფეხური. კი ბატონო, და 7-ი საფეხური და კი ბატონო. ეხლა მე გეტყვით, მე ახლა დიდი ხანია ვმუშაობ ამ დარგში საერთოდ და ჩვენთან იყო ასეთი დანერგი PPR ერთა, предупредительная проверка. ეს იყო, ეს PPR-ი მუშაობდა, ყველა ქარხნებს ჰქონდათ ეს მაგალითად
მაგალითად შექმნილი დოკუმენტები, რომლითაც მაგალითად შემოვიდა ნედლეული, უნდა გაისინჯოს, რა სინესტი აქვს ფქვილს, როგორი მაჩვენებლები აქვს ტექნოლოგიურ პროცესში, საცლები უნდა გაისინჯოს, მაგნიტური საცლები უნდა იყოს, რომ იქ თქვათ ჭანჭიკი ან რაღაცა არ გაყოს, იმიტომ რომ როცა ფქვილი იფქვება დიდ საფქვავებში, ხდებოდა ხოლმე ესეთი მომენტები და სპეციალური მაგნიტური საცლები იდგა. Ეს აქ არაფერი სიახლე არ მე ნუ შევაშინებ ხალხს ამ ჰასპით, მაგრამ მე მაგალითად ცირე საწარმოებისთვის გავაკეთებდი guidelines. Ამ guidelines-ში რა აუცილებელი უნდა ჰქონდეს მაგალითად ქართული პურის საცხობს. Რომ ამ ადამიანმა ხო იცი და ეხლა ეთქვიან შენ შედი ინტერნეტში და არ არის ეხლა ამ დონეზე რომ ეს ხალხი ეხლა ინტერნეტში შევიდნენ და იქ ეძებონ თქვა და ან საგზაო რუკა რომ საგზაო რუკა რომელთაც მას ექნება ჩამოწერილი და ხუთი თვის მანძილზე მონიშნავს და თქვა აღმოფხრი ერთ საკითხს საცნის საკითხს მეორე აღმოფხრი განათების საკითხს მესამე თქვა იქ დეზისესტორთან მექნება რაღაცა ხელშეკრულება რომ იქ მწერები და ვთქვა იქ თაგვები ან რაღაც არ და წარმოებაში გაუკეთეთ ესეთი ასე ვთქვა აი პეპერის დიახ პეპერ პეპერის სისტემას და იმ დროს იმედი აღარ დაუბრუნდებით არასდროს მაგრამ პეპერის დროს არა მე თქვენი არა აბსოლუტურად მესმის თქვენი მე უბრალოდ დროზე ვამბობ და პეპერის დრომ რაც დაგვიტოვა არის ის რომ შიში არსებობს რომ პური შეიძლება გაძვირდეს ამას ენიჭება ხოლმე ძალიან სერიოზული პოლიტიკური მნიშვნელობა სოციალური პური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ დროიდან ვერ გამოვედით ნაწილობრივ იმიტომ რომ სიგარებაში დავრჩით და ნაწილობრივ იმიტომ რომ ეს საბჭოთა მენტალიტეტი ჯერ კიდევ გვეშინია ამ გაძვირებას ძლიერია. აი უკან ხო მეწარმედგას. ამ მეწარმეს ხო მართლა რაღაცა უნდა შეექმნას ეკონომიკურად რომ საშუალება გაუჩნდეს იმისი რომ თქვათ შეიძინოს საღებავი, შეიძინოს ეს მანქანა დანადგარი. გან იცით რომ ეხლა ჩვენც უნდა გავიჩინოს შესაძლებლობა რომ ვიყიდოთ გაძვირებულები. ეხლა იცით რომ ძალიან დიდი დეფიციტი არის კვალიფიციური მუშაკელის პურ პროდუქტებში. იმიტომ რომ ხალხი ამ ხელფასზე აღარ კმაყოფილდება, დისტრიბუტორები აღარ მოდიან, იმიტომ რომ მთელი ქალაქი გადატვირთულია და ორმაგი საწვავის ხარჯი გაუჩნდა და ძალიან ბევრია პრობლემები. მე მინდა იცოდეთ ეს, იმიტომ რომ ეს ასე მარტივი არ არის და მინდა ახაც ისევე დავძინო. Ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ხორბლის მომყვანი ქვეყანა, მაინც ხორბლის მომყვანაში დეფიციტური ქვეყანა ვარ და შემოგვა ხორბალი, ხო? ყველაზე ხელმისაწვდომი და ყველაზე სტაბილური ფასები პურს აქვს. მოდით აი სიმართლეს შევხედოთ. Da, are holme jurnalistები, ა 5 თეთრი მოემატა, არა 10 თეთრი მოატებენ. Არის ხარჯზეც. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და მე რას ვამბობ, იცით? ხელშეწყობაც სჭირდება ამ დარგს. ხელშეწყობაც გაგებაც უნდა. მე გინდათ სურსათის უნებლობა იყოს, გინდა ნებისმიერი შემოწმებელი, იმიტომ რომ მე ამ დარგის ახლა პატრიოტი ვარ და დიდი ხანია მიყვარს ეს ჩემი დარგი და ამ დარგში მომუშავე ადამიანების ინტერესების იგივე ჩემი ინტერესებია, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ახლა რომ ჩვენ ახლა აა ჩეხვაზე წავიდეთ და იმას არ მივცეთ საშუალება და თუმცა ისე ვამბობ რა ჩვენ უნდა წავიდეთ ცივილური გზისკენ. ცივილური გზა რა არის? ელემენტ მე არ ვამბობ უმაღლესი განათლება, მაგრამ პროფესიული განათლება მაინც უნდა კონდეს ადამიანებს, შენ თუ პური საცხობი გაქვს და გაიარე პროფესიული განათლება, გაიგე რა არის საჭირო. საფუარი და დანამატი ერთმანეთისგან ხო უნდა გაარჩიო. რისთვის არის მარილი, როგორ არის თქვა იქ რა ტექნოლოგიით მუშაობ. ძალიან ბევრისგან გამიგია ახლა რომ აი რატო დაკარგა ფორმა სუნი გემო არის ხომ ესეთ შეკითხვები, იცით? ძალიან ხშირად არის შეკითხვები. ამ შეკითხვებზეც პასუხი არის. იმიტომ რომ სათანადო ფერმენტაციას არ გადასწრებს, დაკარგას უნდა გემო რეალურად. ხო და იმიტომ რომ თუ ფერმენტაცია გაიარა, თუ ცომი არ მომწიფდა, თუ სათანადოდ ესე იგი არ მოხდა მისი ასე თქვა გაღვივება, ეს არც მოცულობაში გაიზრდება, არც სუნი ექნება, არც გემო ექნება და იმიტომ მე არ დაგემალავთ ახლა ტექნოლოგიური პროცესები თელ სოფლიოში, არა მარტო ჩვენთან, საკვების დამზადებაში დაჩქარდა. ინტენსიური ტექნოლოგიები შემოვიდა, რატო? გაზრდა ელექტროენერგია, გაზრდა ბუნებრივი აირი. ამ ინტენსიურმა ტექნოლოგიები რომ სრულყოფილება იყოს, შემოვიდა ფერმენტები, ანუ დანამატები, რომელმაც ეს უნდა გაასწოროს.
იმიტომ რომ პროდუქცია საბოლოოდ უნდა მიიღოს ის სახე. გამიგეთ? აი, ხო საინტერესოა. მადლობა. მადლობა. ალბათ სტუდენტებიც ინტერესით გისმენენ ხოლმე. Და ბოლოსკენ მინდა რომ მაინც გამოვკვეთოთ თქვა თაი მთავარი გამოწვევები, რასაც თქვენ თქვენი წევრების მაგალითზე ხედავთ. Სად შეიძლება ჩაერთოს საგზაო რუკავკვევ თქვით? Სად რა ფორმით შეიძლება ჩაერთოს სხვადასხვა მხარეები იმისთვის რომ რეალურად მზად შეხვდეს სექტორი აი ამ რეგულაციას, რომელიც გარდაუვალია. ჩვენ ერთი შეხვედრა უნდა სურსათის უნებლობასთან, ერთი შეხვედრა, ეს იყო გასული წლის ბოლოს. Და იქ ძალიან ბევრი შეკითხვა წამოვიდა. Იქ იყო კონდიტრებიც, იქ იყვნენ ცირე წარმოებებიც, საშუალოც იყო ძალიან ესე იგი, აი მეც კი გამიკვირდა ესეთი შეკითხვები იყო არაპროფესიონალური, არ არის ხალხი გათვითცნობიერებული. Ამიტომ ასეთი შეხვედრები 1 2 3 მე ვფიქრობ უნდა ჩატარდეს კიდევ სურსათის უნებლობაში, რომ ამ ხალხს აი საგზაო რუკაც ეს განმარტებების უფრო კარგად გავაგებინოთ. Მე კარგი იქნება თუ იქ ჩაიწერება მომავლისთვის მაინც, რომ ერთი ვთქვათ, მე არ ვამბობ პროფესიონალი უმაღლესი განათლებით, მაგრამ ტექნიკური განათლებით იყოს ვთქვათ ადამიანები, ვინც, იმიტომ რომ არის ეს ფაკულტეტები, არის ასეთი სამსახურები, სადაც შეიძლება ამ სწავლების გავლა. გაიაროს ამ ხალხმა, ისწავლონ, გააგზავნონ, თუ გაქვს ეს წარმოება, მიიღონ მეტიცოდნა და მერე თვითონ ეხლა რომ ხელი და პირი რომ უნდა დაებანოს კაცმა და იმუშაოს ეხლა და სანიტარულ ჰიგიენური წესები დაიცვას, ამას სწავლებაც არ წირდება. ეს შენ თვითონ უნდა ქონდეს განჯდარი. როდესაც ემსახურები საკვების დამზადებას. კი ბატონ, ძალიან დიდი მადლობა ბატონ მალხაზ, ეს იყო პურის მცხობელთა ასოციაციის თავმჯდომარე მალხაზ დოლიძე. Მადლობა მას სექტორის ხმის ჩვენთვის შეჯერებისთვის.